მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ბრძანდებით? სხვადასხვა კომპანიას, როდესაც ვარჩევთ საინვესტიციო კაპიტალისთვის, ეს საჭიროება განსხვავებული შეფასება და შერჩევის პროცესი არის აი აბსოლუტურად განსხვავებული ინდივიდუალური მიდგომა ჭირდება თვითეულ კომპანიას, თვითეულ ინდუსტრიას. მაგალითად რო ავიღოთ ტექნოლოგიური კომპანიები, რაც უკვე ბოლო 3 წელია ძალიან აქტიურად მუშაობ, რომ ძალიან რთულია ტექნოლოგიური კომპანიების გაანალიზება და მით უმეტეს შეფასება და თუ ახერხებ ტექნოლოგიური კომპანიების რამოდენიმე კომპონენტის დაჭერას, რასაც ასე წარმატებით ვახორციელებ, ბოლო ჩვენ მაგალითად დღესაც მრუდზე დავდებ ახალ მაქსიმუმებს აღწევს ჩემი ერთ-ერთი პორტფელი, რომელიც შექმნილია ძირითადად ტექნოლოგიური კომპანიებიდან. ანუ პორტფელშია ძირითადად ამერიკული ტექნოლოგიური კომპანიების აქციები. ეს არის ძალიან წარმატებული პორტფელი. შერჩევისას გამოვიყენებ რამოდენიმე პრინციპს. 5 კომპონენტი, 5 მინიმუმ საუკეთესო უნდა დაემთხვეს 5 კომპონენტი. თუ ეს 5 კომპონენტი ემთხვევა, მშვიდად წყნარად უდიდესი ალბათობით ვიცი რომ მოიმატებს. ანუ პორტფელის შექმნა ამ პრინციპით. როდესაც ვიცი რომ ეს კომპონენტები არის თვალსაჩინო, ხომ? და აუცილებლად იმუშავებს თუ უდიდესი ალბათობით 99% ალბათობით მუშაობს ის მეთოდი, რასაც ვიყენებ. ანუ ტექნოლოგიური კომპანიებისთვის არის განსხვავებული მიდგომა, როგორც უკვე გითხარით, 5 კომპონენტი, მაგრამ მე ჩავდივარ უფრო სიღრმეებში და სხვა რაღაცასაც უყურებ. თუმცა ეს 5 კომპონენტი თუ ემთხვევა, 6-იც შეიძლება მივამატოთ, 1-იც კიდევ, მაგრამ როგორი რაღაცა იცი ტექნოლოგიური კომპანიები არის სხვადასხვა განვითარების ეტაპზე იმყოფებიან. ზოგი არის ძალიან მზარდ ეტაპზე, ზოგიერთი უფრო მომწიფებულ ეტაპზე, აქაც სხვადასხვა მიდგომა და კომპონენტებს რაღაცებს ვამატებ, მაგალითად შესაძლოა უკვე საჭირო გახდეს დამატებითი კომპონენტები, როდესაც რა მდგომარეობაშია თვითონ და სად არის ბიზნეს ციკლზეც და ისედაც ინდივიდუალურ განვითარების ციკლზე თვითეული კომპანია ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამის მიხედვით ვარჩევ და ვამატებ და პორტფელი მიუხედავად იმის რა ხდებოდა 2020 წლის ახლა პანდემიის დროს, როდესაც იყო 23 მარტს, როდესაც Standard & Poor's 500-ის აქციები ძალიან ესეთი სოლისებური ვარდნა იყო და საერთოდ ბაზარი და თითქმის ყველა კომპანია აი მაგ პერიოდშიც კი მიუხედავად იმით, რა თქმა უნდა დაიწია, მაგრამ ეს იყო ემოციური დაწევა, როდესაც ძირითადად ემოციებზე დაყრდნობით აკეთებდნენ ინვესტორები გადაწყვეტილებას და არა ფუნდამენტალურ მაჩვენებლებთან ან სხვა ესეთ მნიშვნელოვან კომპონენტებზე, რაც განაპირობებს კომპანიების გრძელვადიან დრაივერები, რაც არის ხომ კომპანიის, ანუ აქციის ფასი რის მიხედვითაც იზრდება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ზუსტად იცი რის მიხედვით უნდა გაანალიზო, ანუ ეს ტექნოლოგიები როგორც უკვე გითხარით, ბოლო 3 წლის განმავლობაში ძალიან აქტიურად ვიყო, თავიდან არ გვიდებდი ხელს, რადგან როგორც ვაანალიზებდი, უფრო იყო ეს როგორი ტიპის კომპანიები, იცი, რომლებსაც tangible აქტივები ჰქონდა, უფრო და შედარებით მიადვილდებოდა, იმიტომ tangible აქტივები, როდესაც აქვს რაღაც დონეზე ხელმოსაკიდი გაქვს და ასეთ კომპანიას ძირითადად intangible აქტივებზეა და ეს რა ქვია, დაყრდნობილი ეს ბიზნეს მოდელები და მაგალითად ზოგიერთ ტექნოლოგიურ კომპანიებს საერთოდ აქტივები უმცირესი მიზერი, ძირითადად სხვა რაღაცაზე უნდა გააკეთო
გადაწყვეტილება და გაანალიზო, რის მიხედვითაც უნდა დარწმუნდე, რომ ეს იქნება უმაგრესი კომპანია, მაგალითად საქართველოში, აი ესეთ რომ მიყვეთ, მაგალითად ზოგიერთი ადამიანი აქციებზე, ამერიკული კომპანიის აქციებზე, როდესაც ვთავაზობ, რომ ჩვენთან განახორციელეთ ინვესტიცია და უმაგრესი შესაძლებლობაა, რომ გრძელვადაში საკმაოდ დიდი მოგება ნახოთ, მეუბნება, რომ აი ხელი ხო უნდა მოუკიდო რაღაცას, ხელმოსაგედე, ანუ ხელი უნდა მოუკიდოს უძრავ ქონებას, ხო, მაგალითად და ისეთ აქტივს, რაც tangible შეხებადი და ფიქრობენ, რომ აქციები რაღაც ისეთია ვირტუალური, არა თან კომპანიების აქციებია, ჩვეულებრივი კომპანიის მთლიანი ღირებულება არის დაყოფილი პატარ-პატარა წილებად, ასე ვთქვათ, ასე ავხსნათ და თითოეული აქცია წარმოადგენს რაღაც პაწკუა პროპორციას მთლიანი ღირებულების, ხო, და ამის მიხედვით კი არ ფიქრობენ, რომ ესაც მე შემიძლია ახლა ზოგიერთ ჩემი კომპანიის აქციები, რომლებიც მაგ იმ კომპანიის აქციები ჩავიდი ამერიკაში და იმ შენობაა თუ რაც არის იმ ბიზნეს აქტივს პლატფორმას თუ რაც იქნება, მას მე შევეხო, ხო? აი ეს მესმის რომ ცნობადობაა ძალიან გასაზრდელი რაღაც გონიათ რომ ოქრო მაგარი ინვესტიცია იგონათ და 2000 რომელი წელი იყო არ მახსოვს 14 იმის შემდეგ საკმაოდ 12-13 რაღაცა იმის შემდეგ საკმაოდ დაიწია ხო რაღაც ერთი და გძელვადაში ძალიან არამონგებიანია მინდა გითხრათ ინფლაციასაც ვერ ფარავს ალბათ ოქრო მიუხედავად ამის რომ აი თქვენ ახეთ ბოლო 100 წლის ინფორმაცია და მიხვდებით ანუ უძრავი ქონება კიდე საქართველოში ქირის ამონაგები ანუ ქირის ღირებულება საკმაოდ დაბლა იწევს აქედან გამომდინარე ამონაგები არის ძალიან მცირე ფიქრობ სადღაც 5% ახლა სავარაუდოდ და საერთოდ არ ფიქრობ რომ ეს განსაკუთრებულად კარგი ინვესტიცია მხოლოდ უძრავ ქონებაში იმიტომ რომ უკვე ქალაქიდან ყველას გასვლა უნდა აღარავის აღარ უნდა აქ მხოლოდ სტუდენტები თუ ისეთი ვინც მუშაობენ ისეთი ხეა მხოლოდ ვისაც ჭირდება ეს ქირა და ეს მიწოდება არის საკმაოდ დიდი ამ სახლების რომ ბევრმა აშენა ფიქრობს სხვა დაბანდების საშუალებას ვერ ფიქრობენ ამ საინვესტიციო კაპიტალში როდესაც მე დღესაც შემიძლია დავდო და ნახოთ მრუდზე როგორ იზრდება საშუალოდ 20 და მეტი პროცენტი გვაქვს ჩვენ მოლოდინი რომ ახლა რასაც დავდებ მრუდზე მაგალითად 25% აქვს წელს უკვე მოგე მიუხედავად ამ პანდემიის აი იანვრიდან დღემდე ეს ნიშნავს რომ პატარა მოკლევადიანი შეიძლება ერთვიანი ჩავარდნა არაფერს არ მეტყველებს იმაზე რაც გრძელვადაში შესაძლებელი და ჯერ სათხართ კიდევ მაგრა დაიწევს ეს პორტფელი ანუ ხო ხტებით ეს არის განსხვავებული მიდგომა და არა რაღაც აი ანაბრის გახსნა და 3% ინფლაცია 3% გააჩნია თქვენთვის რა ინფლაცია შეიძლება 7-8%-ია ინფლაცია რეალურად თქვენთვის ხო რის მიხედვითაც სკალათაში განსაზღვრავთ რომ თქვენი ინფლაცია ესა მაგრამ ჩვენ რასაც ვაკეთებთ და საინვესტიციო კაპიტალში რა მიდგომაც გვაქვს ეს არის ნამდვილად ძალიან განსხვავებული უმაგრესი მე ახლა ზუსტად იგივე იმას ვერ ვახორციელებ როგორც მინდა რომ თლა ტექნოლოგიებს მივაწვე მაგრამ იმიტომ რაღაც დონეზე დივერსიფიცირება მჭირდება რაც არ უნდა იყოს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ინვესტორების ეს დაბანდებულის მართვა აი ბევრად დიდი პასუხისმგებლობაა მერწმუნდი ვიდრე ჩემი საკუთარი. ჩემს საკუთარი შემიძლია ძალიან ისე ტექნოლოგიურ კომპანიებში რომელიც დარწმუნებული 2-3 წელიწადში მაგარის დაექნება ისეთების დღეს დავიწყო დაბანდება. პარტნიორების უფრო ძალიან მოკრძალებული ჭირდება ძალიან დაბალ რისკიანებს ვარჩევ საკმაოდ ღირსეული მოგების შესაძლებლობით. ამიტომ ეს ცოტა განსხვავებულია. ასე ან პასუხისმგებლობა მაქვს უდიდესი ინვესტორების დაბანდებულის. ამიტომ ეს ცოტა განსხვავებული. თუ დაინტერესდებით ჩვენთან მოგზავნით დეტალურად აგიხსნით რა უმაგრესი კომპანიების აქციებში ვაბანდებ და ძელვადაზე როგორი უნიკალური შესაძლებლობა გექნებათ რომ თქვენი პორტფელი გაიზარდოს და კაპიტალი გაიზარდოს ეს თქვენ პორტფელი გაიზარდოს და თქვენ დააბანდებთ ჩვენს პორტფელში რამოდენიმე კომპანიის აქცია გვაქვს არის თავმოყრილი პროპორციულად მეერად კომპანიის წილს ანუ პორტფელის წილს და ძელვადასე დაინახოთ რომ კონტროლიც გექნება და შეხედოთ რა უმაგრესი შესაძლებლობა თუ დაინტერესდებით დამიკავშირით მშვენიერი აი მეტი რო არ იქნება ისეთი უმაგრესი ამერიკული კორპორაციების აქციებს ხედულებთ
და მაგალითად დივერსიფი თქვენი ქონების პატარა დივერსიფიცირება, აი პატარა ნაწილი დაბადეთ, დიდი ნაწილი არ ჭირდება ჩვენთან დაბადეთ. დარწმუნდებით რა ჩვენი შესაძლებლობას გაძლევთ. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ, წარმატებულ დღეს გისურვებთ. ნახვამდის.